დილოშიდობის ანუ ელენე თქვენ გააქვთ ასეთი ტრადიცია და წინა სახალხო პერიოდში აცხობთ ჯინჯერის ორცხობილებს აუცილებლად მე წინ შემთხვევაში არ გამომივიდა ეს ყველაფერი წარუმატებლად დასრულდა ამხრივ ჩემი მცდელობა მაგრამ დღეს მოგისმენთ შენ და შენ სტუმარ ძალიან დიდი ინტერესით და ყურადღებით და დარწმუნებული ვარ რომ ყველაფერი შესანიშნავად გამოვა მაშინ შენ განსაკუთრებული ყურადღებით უნდა გვისმინა, იმიტომ რომ სახალხო პერიოდში ჯინჯერის ორცხობილები ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ძალიან პოპულარულია და ერთგვარ ტრადიციად იქცა ეს საქართველოშიც მათ შორის მეც სხვათა შორის ჩემი მეგობრებს აქვთ ასეთი ტრადიცია ყოველწლიურად სახალხო პერიოდში აცხობენ ჯინჯერის ორცხობილებს და სულ მეპატიჟებიან და მეც წელს მინდა განსაკუთრებულად მომზადებული წავიდა და ამაში ქეთი დამეხმარება მეც შენც ანუ და ჩვენს მაყურებელსაც დილო დილოშიდობის ძალიან დიდი გამოცდილება გაქვს ამის და გთხოვ რომ ჩვენს მაყურებელს მე და ანოს განსაკუთრებით მოგვიყვე როგორ უნდა გავაკეთოთ ჯინჯერის ორცხობილები მოგესალმები თამთა მივესალმები ჩვენს მაყურებელს მადლობა პირველ რიგში სტუმრობისთვის და რომ დაინტერესდით ჩვენი საქმიანობით რა ჩახლება ჩვენს ორცხობილებს ახლა გასწავლი როგორ გავაკეთოთ ტრადიციულად ყოველ წელს ვაკეთებთ ჩვენი ოჯახის პირობებში ალ შვილიანი ოჯახი ვართ და ძალიან სახალისო პროცესია. ესე იგი რთული არ არის, უბრალოდ საჭიროა ზუსტად დავიცვათ ის თანმიმდევრობა. ეხლა აქ დროის სიმცირის გამო მე გავამზადე წინასწარ თაფლი, ჩვენი ნატურალური თაფლი და მე აქვე აღვნიშნავ რომ აქვე არის ძალიან უცნაური დანადგარი და ყო სოსო გვეტყვის როგორ წურავთ ხოლმე თაფლს. დილამშვიდობისა, მივესალმებით თქვენს მსმენელს, მაყურებელს. ეს უცნაური დანადგარი არის, ქვია, ციბრუტი ქვია ამ დანადგარს და ჩვენ თქვენი გადაცემისთვის ახლა დავწუროთ თაფლს და მანამდე თუმცა ჩვენ მასპინძლობთ ეს დანადგარ ამ დანადგარს ვიყენებთ ბავშვებისთვის მასტერკლასებისთვის, მაგრამ ამჯერად ეხლა ქეთის მივაწოდოთ ეს. დიახ, ეხლა ნამდვილად თქვენთვის დავწუროთ. მადლობა. ქეთისთან გადავინაცვლებ მე ამასობაში. დაგეხმარები კიდეც მითხარი რაში დაგეხმარო როგორც ვიცი ფქვილი უნდა ესე იგი როგორც გითხარით თაფლი და შაქარი წამოვადუღეთ კარაქი დავუმატეთ კვერცხი შევათქვიფეთ და ეხლა უკვე ფქვილის დროა მომეხმარე გავცრათ ფქვილი რომ უფრო ჰაეროვანი იყოს მოკლედ დედა ჩემისთვის ალბათ ახლა ცოტა დაუჯერებელია ეს ყველაფერი მაგრამ დედა მე შემიძლია არაფერია სირთულე ძალიან მარტივად ბავშვობიც ძალიან მარტივად ამზადებენ დარწმუნებული გასრის შემდეგ ან ცოტა ხანს დავაყოვნებთ მაცივარში ცომს და შემდეგ უკვე ბავშვებთან ერთად გამოვჭრით სხვადასხვა ფორმებს და შემდეგ მოვრთავთ დაახლოებით რამდენი წუთი ჭირდება გამოცხობა გამოცხობას 25 წუთი 20-25 წუთი ჭირდება მოკლედ ჩვენ ზუსტად ამ დროით უნდა დაგიმშვიდობოთ გამოვაცხობთ და უკვე დაგიბრუნდებით და ერთად გამოვჭრათ ფორმები და მოვრთავთ გარდა ამისა სხვა აქტივობებიც სადაც განახევთ მაგალითად მოვრთავთ ნაძვის ხეს და მოკლედ უნდა დაგველოდოთ 20 წუთში დაგიბრუნდებით შედეგით და ვნახოთ რა გამოვა დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ გიბრუნდებით და მოგიყვებით იმას რასაც ვერ ხედავთ ახლა აქ არის საოცარი არომატი იმიტომ რომ გამოვაცხვეთ მეგობრებო და ჩვენი ეს გამოგვივიდა ქეთის დახმარებით რა თქმა უნდა მაგრამ რაღაც ნაწილი უკვე გამოცხარ გვაქვს მაგრამ ახლა ქეთი ანახებს ჩვენს მაყურებელს ცომის მოზელის შემდეგ რას ვაკეთებთ? ანუ უნდა გავაფრთხილოთ ცომი. ანუ ცომი დავაყოვნეთ. დიდი ხანი ჭირდება 1-2 საათი და ამიტომ საცომიც ქონდა ჩვენ. ახლა ესე გავაფრთხილებთ. ამას ჩვენ მასტერკლასზე ბავშვებს ვაკეთებინებთ. აი ანუ შენ გაინტერესებდა და გეტყვი რომ რადგან არ გამოგდის საცილობ, შეგიძლია რომ ჩამოხვიდე ქეთისთან და ქეთი ატარებს მასტერკლასებს და შეგასწავლოს როგორ უნდა გამოაცხო ჯინჯერის ორცხობილები. რას ასწავლეთ კიდე თქვენთან მოსულ ადამიანებს? ჩვენ უკვე 4 წელია რა სოფლის ტურიზმის განვითარებით ვართ დაკავებულები და ძირითადად აგრომიმართულებით ვუტარებთ ბავშვებს მასტერკლასებს. ეს არის მებაღეობა, თაფლის დაცურვა, მეფუტკრეობა ცალკე გვაქვს კიდე და ნუ მიმდინარე ახლა სეზონურად ძალიან პოპულარულია ახალ წელს ჯინჯერების ოცხობილების გამოცხადება. და ასევე გვაქვს ხელსაქმის მასტერკლასი, ნაძვის ხებს ვაწყობინებთ ბავშვებს. ამასაც ვანახებთ
ჩვენს მაყურებელს, თუმცა ეხლა ვნახოთ და მე ვთხოვ ჩვენს ოპერატორს, რომ ანახოს ჩვენს მაყურებელს, როგორი ფორმები გვაქვს, სხვადასხვა ფორმები გვაქვს. დიახ, სხვადასხვა ფორმებით მარტივად სამუშაო აქვს ბავშვები ჭრიან და შემდეგ საკვების საღებავით ხატავენ ამ ორცხობილებს თავის დიზაინით ქმნიან. და შემდეგ უკვე ბმულში და არა, თვითონ შრება, თვითონ შრება და მზადდება იქნება საჭმელად სადღაც 15-20 წუთში მირთმევენ. ჩვენ გვაქვს ეკოლოგიურად სუფთა ნაძვის ხეც, რომელიც ავაწყვეთ და ახლა თავთ ამ იმითაც არიან დაკავებულები თქვენთან. დიახ, ძალიან მარტივად უკვე მზა გამოჭრილ ხებს ვახვედრებთ და შემდეგ ბაწარს აბავენ და საჩუქრებით აფოლმებ. მე რა თქმა უნდა საჩუქრად მიაქვთ პატარა ნაძვის ხეები, ასევე დაწურული თაფლი და ორცხობილებს ადგილზე აგემოვნებენ პატარები. ვუთხრათ მაყურებელს, აიდან მოდის ეს ტრადიცია ჯინჯერის ორცხობილების გამოცხადების. მე ვიტყვი, რომ რამდენადაც ჩვენ ცნობილია და ერთ-ერთი ვერსიით ბრიტანეთის დედოფალი აცხობდა ასეთ ორცხობილებს საშობაოდ ძალიან ცნობილი ჯარისკაცების საპატივცემულოდ და ფორმებიც მაშინ იყო ზუსტად ასეთი ჯარისკაცის ფორმები, თუმცა დროთა განმავლობაში და წლების განმავლობაში ეს შეიცვალა და სხვადასხვა ფორმები გაჩნდა, რითაც ვაკეთებ, თუმცა სტილი და ტრადიცია დასული ამდენი წელია და საერთო ჯამში რამდენი ხანი ჭირდება ამ ყოველფრის გაკეთებას? სადღაც 3-4 საათი თავის ცომის დაყოვნებით, ცხობით და მორთვით. ძალიან დიდი მადლობა, ქეთი. მინდა გითხრათ, რომ აქ ისეთი საახალწლო განწყობაა, რომ 31 დეკემბერი მგონია და საოცარი არომატი ტრიალებს. ჩვენ ჩართვის შემდეგ დავაგემოვნებთ, რა გავაკეთეთ. თქვენ კი გირჩევთ, რომ თუ თქვენით არ გამოგდით ჯერჯერობით ამის კეთება, აუცილებლად უნდა უყუროთ ჩვენს გადაცემას და იმედია კარგად მოგიყევით, როგორ უნდა გაიკეთებინათ, ან ჩამოხვიდეთ ქეთისთან და თქვენს პატარებთან ერთად, იმიტომ რომ ძალიან კარგი სივრცეა და აუცილებლად გაერთოვებიან და ხარისხიან დროს გაატარებენ და ისწავლოთ ჯინჯერის ორცხობილების გამოცხობა.